ახალ ხელისუფლებასთან ახლობლობის გამო თანდათან ნომერ პირველ მედია საშუალებას რეიტინგში პრობლემები შეექმნა. ტელევიზიის გადასარჩენად მისმა მფლობელებმა გადაწყვიტეს რუსთავი 2-ის საზოგადოებრივ ტელევიზიად გარდაქმნაზე დაეწყოთ ფიქრი. ანუ ჩვენ მზად ვიყავით, რომ რუსთავი 2 გადაგვეცა ჟურნალისტებისათვის და საზოგადოების ცნობილი აქტიური საზოგადო მოღვაწეებისათვის, რომლებიც არ იქნებოდნენ პოლიტიკურად ანგაჟირებულები ერთი მხრივ და მეორე მხრივ მოახერხებდნენ, ვთქვათ, იმ პირობებში თუ ჩვენ შევძლებდით რაიმე ფინანსური მექანიზმების დარეგულირებას არხის არსებობისათვის, მოახერხებდნენ შემდგომ განვითარების შენარჩუნებას ტელევიზიის. ეს იყო, ესე ვთქვათ, მთავარი კონცეფცია, რომელიც რევოლუციიდან რამდენიმე კვირის შემდეგ გაგვიჩნდა და დავიწყეთ ამ მიმართულებით მოძრაობა. პროცესში ხელისუფლებაც ჩაერთო. ამ თემაზე მე მიშა სააკაშვილს რამდენჯერმე ვესაუბრე. და ჩვენ დღეს მისგან მივიღე მოპატიჟება სახელმწიფო, ეგრეთ წოდებულ სამთავრობო რეზიდენციაში კრწანისის. ეს ხდება თუ არ მეშლება მისი ინაუგურაციის პერიოდამდე და როცა ავედი დამხვდა სააკაშვილი და დამხვდა ბიძინა ივანიშვილი. და საუბარი შეეხო ზუსტად ამ თემას. ბიძინა ივანიშვილი დათანხმდა, რომ რუსთავი 2-ის მფლობელებისაგან გამოისყიდიდა საკონტროლო პაკეტს, რომელიც შემდეგ ჩუქებით გადაეცემოდა სამოქალაქო საზოგადოების აქტიურ წევრებს და ჟურნალისტებს. ეს უნდა ყოფილიყო სიმბოლური, ესე ვთქვათ, კომპენსაცია ჩვენთვის, აბსოლუტურად სიმბოლური კომპენსაცია, იმიტომ რომ, ესე ვთქვათ, ჩვენ არხისაგან მოგებისთვის აღარ ვმუშაობდით, უკვე იმ მომენტში უკვე სხვა შესაძლებლობები გაჩნდა ქვეყანაში, ანუ ჩვენ გვქონდა ძალიან საინტერესო, ესე ვთქვათ, სატელეკომუნიკაციო პროექტები და ჩვენ ვხედავდით, რომ ეს პროექტები ძალიან კარგად იმუშავებდა. ამიტომ იქ საუბარი არ იყო სულ კომპენსაციაზე არხის ღირებულების თვალსაზრისით და დანარჩენი აბსოლუტურად კორექტული, ანუ ბიძინა ივანიშვილი ჩვენგან პირობითად, ესე ვთქვათ, პირობითი კომპენსაციის პირობებში ყველა დანარჩენ დანახარჯებს იღებდა თავის თავზე. სხვათა შორის ლევან რამიშვილი მახსოვს ამ სიაში იყო, გიგი თევზაძე იყო ამ სიაში, სხვათა შორის, ნუ ის ადამიანები, ვისაც მე მაგ დროს ვთვლიდი ლიბერალებად, მე მაგ დროს ვთვლიდი ადამიანებად, რომლებიც ჩვენი თანამოაზრეები იყვნენ. იყვნენ ჩვენი ჟურნალისტები, ხოფერია, ეკა იყო, კაკო გოგიჩაიშვილი, ანუ ძალიან ბევრი, ანუ ჟურნალისტების სია იყო უზარმაზარი. დაახლოებით 20 კაციან, 30 კაციან სიაზე იყო ლაპარაკი ეს არ იყო, ესე ვთქვათ, ვიწრო წრე და ვთქვათ, სანდოობის რეჟიმით არჩეული ადამიანები, რამდენად შეასრულებდნენ ისინი, ესე ვთქვათ, ჩვენ შეკვეთას. მთავარი პირობა იყო, რომ ინფორმაცია ბიძინა ივანიშვილის მონაწილეობის შესახებ არ უნდა გავრცელებულიყო, მაგრამ ეს პირობა რამდენიმე დღეში დაიღვა და რუსთავი 2-ის საზოგადოებრივ ტელევიზიად გარდაქმნის პროცესიც ჩაიშალა. ეროსი კიწმარიშვილი დღეს ფიქრობს, რომ ეს საიდუმლო პრეზიდენტმა გათქვა, რადგან მას ეს პროექტი აღარ აწყობდა. რუსთავი 2-ში დამფუძნებლების ჩანაცვლების შემდეგი მცდელობა რამდენიმე თვის შემდეგ დაიწყო. ამ პროცესს პარტნიორებს შორის კონფლიქტმა შეუწყო ხელი. 2004 წლის 11 ივნისს ეროსი კიწმარიშვილმა, რომელიც კომპანიის დირექტორი იყო, პარტნიორებთან შეთანხმების გარეშე სასამართლოს თხოვნით მიმართა ტელეკომპანიის გაკოტრების შესახებ. იმავე საღამოს მან ეს ღამის კურიერის ეთერითაც გამოაცხადა. რუსთავი 2-ის გენერალური დირექტორი ეროსი კიწმარიშვილი არის პირდაპირ ეთერში. საღამო მშვიდობისა. საღამო მშვიდობისა. გისმენთ ბატონო ეროსი. ორი წლის განმავლობაში ჩვენ ვეწევოდით საკმაოდ მძიმე ომს ხელისუფლებასთან გათვალისწინებით მე მიმართე სასამართლოს რუსთავი 2-ის გაკოტრების საქმის აღძვრის თაობაზე. ეს არის ერთადერთი, ესე ვთქვათ, ლეგალური გამოსავალი იმისათვის, რომ მოხდეს კომპანიის ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესება. მოსამართლე მამუკა ნოზაძემ 9 მილიონი ლარის დავალიანების გამო რუსთავი 2-ის გაკოტრების საქმე გახსნილად გამოაცხადა. ვინ იყო გაკოტრების ინიციატორი და რას ისახავდა მიზნად? მართლა ქონდა თუ არა რუსთავი 2-ს 9 მილიონი ლარის დავალიანება? ამ კითხვებს პასუხი დღეს გაეცა. კანონის მიხედვით გაკოტრების დაწყების შემდეგ კომპანიის მფლობელები გადაწყვეტილების მიღების უფლებას კარგავენ. ამ შემთხვევაში არსებობდა საფრთხე, რომ რუსთავი 2-ის მფლობელები ვეღარ ჩაერეოდნენ მართვაში და დაკარგავდნენ არა მხოლოდ ტელევიზიას, არამედ ქონებასაც, რომლითაც ტელევიზიის კრედიტები იყო უზრუნველყოფილი. დღეს ამ საფრთხის არსებობას ეროსი კიწმარიშვილიც ადასტურებს. ბუნებრივია, რომ მათ ეს გადაწყვეტილება ძალიან მძიმე დღეში აყენებდა. ზუსტად იმიტომ, რომ თუ ხელისუფლებას მოუნდებოდა ამის მათ წინააღმდეგ გამოყენება, ის მოახერხებდა ამ ყველაფრის რეალიზაციას. მე არ ვიცი მაგ დროს, ანუ ისინი დაკარგავდნენ ყველაფერს. დაკარგავდნენ რუსთავი 2-ის გარდა არა შეზღუდული პასუხისმგებლობით დაკარგავდნენ, არამედ უკვე იმ ვალდებულებებით, რომელიც მათ აღებული ექნებოდათ როგორც ბიუჯეტის, ისე ბანკების წინაშე. და ეს არ იყო მარტო რუსთავი ორი, ეს იყო ვთქვათ ყველაზე მნიშვნელოვანი მათთვის აქტივი და ჩემთვისაც მაგ პერიოდში ჯორჯია ონლაინი, რომლის ღირებულება საკმაოდ მაღალი იყო. ის რომ ამის მოტრიალება შესაძლებელი იყო ტექნიკურად და რეალურად დვალის და აქიმიძის წინააღმდეგ, როგორც დამფუძნებელ, როგორც მფლობელების წინააღმდეგ, რა თქმა უნდა არსებობს. რა თქმა უნდა ბანკებს შეეძლოთ მოეთხოვა თავიანთი რაღაც თანხები, იქ ერთდროულად წარედგინათ მოთხოვნები და ასე შემდეგ. გაკოტრების საფუძველი იყო სახელმწიფოსა და კომერციული ბანკების მიმართ არსებული 9 მილიონიანი დავალიანება. დღეს რუსთავი ორის ყოფილი მფლობელი უკვე ამ დავალიანებასაც ეჭვქვეშ აყენებს. ჯარჯი აქიმიძე აცხადებს, რომ ეს დავალიანება არ არსებობდა. მე ვიცი, რომ ორი თვის წინ ეს ვალი არ არსებობდა. ორ თვეში რანაირად შეიძლება, რომ ორგანიზაციამ, არ ვიცი, წამოიკიდოს 9 მილიონი ვალი, ჩემთვის წარმოუდგენელი. ორი თვით ადრე სანამ გაკოტრება გამოცხადდებოდა, მანამდე რუსთავი ორს ამხელა ვალი არ ქონია. ამხელა კი არა. რუსთავი ორს ჰქონდა კრედიტი, რომელსაც იხდიდა, რუსთავი ორს ჰქონდა მიმდინარე ვალები, რაღაც გარკვეული დაწესებულებების მიმართ, ისევე როგორც რაღაც გარკვეულ ორგანიზაციებს ჩვენი ვალი ჰქონდათ, ეს იყო ჩვეულებრივად მიმდინარე ესეთი მუშა პროცესი. იგივეს ამბობს ეროსი კიცმარიშვილიც. შემახედე რა, მე ახლა აღარ მახსოვს, რა ვიცი ახლა. არა უშავს, დამახსენებელი. იასამდეო. იყო თუ არა ეგ შექმნილი, შედარებით ცოტა უფრო, ასე ვთქვათ, გაბერილი. კი, რა თქმა უნდა. გაბერილი იყო ეგ ვალი. რა თქმა უნდა. რატო იყო გაბერილი, რომ გაკოტრება დამდგარიყო? მიუხედავად იმისა, რა მოხდა საჯაროდ, მათ შესაძლებელია ხელისუფლების ან კონკრეტული პერსონაჟებისაგან მიეღოთ სრულიად ზუსტი მესიჯი იმის თაობაზე, რომ თუ ისინი არ გაყიდნენ, ამას ყველაფერს დაკარგავთ. და ბუნებრივია, რომ ამაზე ირეაგირეს მათ. ჩვენ კითხვით მივმართეთ ჯარჯი აქიმიძეს ამ და სხვა ინფორმაციის გადასამოწმებლად. მთავრობას სურდა, რომ მე და დათო დვალს გაგვეთმო ჩვენი 60%, ანუ საკონტროლო პაკეტი და ამ ყველაფერზე მიდიოდა მოლაპარაკება ჩვენთან. ეს მოლაპარაკება კარგა ხანს გრძელდებოდა და ყველაფერი დამთავრდა მაშინ, როდესაც ერთ საღამოს ტელევიზიით რუსთავი ორის ეთერით გამოვიდა ეროსი კიცმარიშვილი, მაშინდელი დირექტორი არხის და 30%-ის მფლობელი რუსთავი ორის მეწილე და გამოაცხადა გადაწყვეტილება არხის გაკოტრების შესახებ. ფაქტიურად აი იმის შემდეგ ჩვენ იძულებულები გავხდით, რომ დაგვეთმო ჩვენი 60%, ანუ საკონტროლო პაკეტი და ეს წილი გადაგვეფორმებინა ქიბარ ხალვაშისათვის, რომელიც პირველად ვნახეთ და გავიცანით, როდესაც ხდებოდა ხელშეკრულებაზე ხელის მოწერა ნოტარიუსში. კიცმარიშვილი დღეს აცხადებს, რომ გაკოტრება საფრთხე იყო დვალის და აქიმიძისთვის. მას ეს პროცესი საკუთარი წილის დაკარგვის საფრთხეს არ უქმნიდა. მეტიც საზოგადოების წინაშე ის თავად გამოვიდა გაკოტრების ინიციატივით. 2004 წლის 1 ივნისამდე ხელისუფლებამ საგადასახადო ამნისტია გამოაცხადა. საგადასახადო დავალიანების აღიარების და ჩამოწერის სურვილი ეროსი კიცმარიშვილსაც გაუჩნდა. თუმცა ვალების აღიარებას და შემოსავლების გათეთრებას არ დასჯერდა და გაკოტრებაც გამოაცხადა. როგორც თვითონ ამბობს, ეს სქემა ხელისუფლებამ შესთავაზა. რაც შეეხება საიდან წამოვიდა, წამოვიდა ამ ხალხისგან, ვინც ჩამოგითვალეთ. ეს არის ადეიშვილი, მერაბიშვილი, ჩუბინიშვილი და სააკაშვილი ხა ამ ხალხისგან წამოვიდა ბუნებრივია. ბუნებრივია ამან გაჭრა, ესე ვთქვათ, ამ პროცესმა გაჭრა, ანუ ეს იყო ერთი მხრივ ჩემ დაწყებულ მოძრაობაზე ტალღაზე დაჯდომა, ანუ იმაზე, რომ მე ზოგადად ვცდილობდი ლიბერალიზაციას და გათეთრებას ბიზნესის და ამას ზემოდან ამ ტალღაზე ბუნებრივია მათ თავიანთვის სასარგებლო, ასე ვთქვათ, სქემა შექმნეს. ეს ამაში ახალი არაფერი არ არის. პარტნიორებთან დაპირისპირება გადამწყვეტი აღმოჩნდა. დღეს ის აცხადებს, რომ რუსთავი ორის გაკოტრებით თვითონაც დაზარალდა და მისი პარტნიორებიც. ისარგებლა მხოლოდ ხელისუფლებამ. ის რომ მათ პირადად და მე მქონდა კატასტროფული ურთიერთობა და ამით სარგებლობდნენ ის ადამიანები, ვისაც იმ მომენტში მე სრულიად ღიად ვთვლიდი ჩემ მეგობრებად, ჩემივე წინააღმდეგ, ეს ფაქტია. სარგებლობდნენ ყველა მექანიზმით, ანუ ყველა ცოდნით, რაც მათ შეიძლება ჩემგან ქონოდათ მათ შესახებ. ეს არის აბსოლუტური ფაქტი, ამას ღიად გეუბნები. ეს იყო კლასიკური divide et impera რა, კაცი შე და იბატონე. რუსთავი ორში დამფუძნებელთა ჩანაცვლება ასეთი თანმიმდევრობით განხორციელდა. 16 ივნისს გაკოტრების საქმის დაწყებიდან 5 დღეში 30-30%-ის მფლობელებმა ჯარჯი აქიმიძემ და დავით დვალმა წილი დათმეს. საკონტროლო პაკეტის გასხვისების შემდეგ 25 ივნისს მსხვილგათაფხსნელთა ინსპექციის უფროსის საჩივრის საფუძველზე.